მოგესალმებით, ძვირფასო ტელერადიო მაყურებლებო, ეთერშია გადაცემა სამოქალაქო საზოგადოება, რომელსაც არ უძღვები მე ნიკოლოზ ჯავანაძე. დღეს ჩვენ ეთერს დაუთმობთ მედიაში მიმდინარე პროცესებს, კონკრეტულად კი რუსთავიორთან დაკავშირებით ვისაუბრებთ. გასულ კვირას ჩატარდა აქცია თავისუფალი მედიის მხარდაჭერის მოთხოვნით და რუსთაველზე შეიკრიბა მოსახლეობა, რომელიც ნაციონალური მოძრაობის და რუსთავიორის იდეებით არის აღსილი. სიმართლე რომ გითხრათ, ეხლა ძალიან დიდი ვნებათაღელვა გამოიწვია ამ ყველაფერმა და ხალხი ცოტა არ იყოს რაღაც იმედგაცრუებაში ჩავარდა, რომ აი ამდენი ხალხი რატო მივიდა და ამ ხელა მასა რატო იყო აქციაზე. ეხლა იცით რა არის, საქართველოში მე ერთ რამეს გეტყვით, რომ იყო ასეთი მებრძოლ ღმერთთა კავშირი, რომელიც ეკლესიას ებრძოდა და ღმერთს, და 300,000 კაცი იყო გაწევრიანებული, წარმოიდგინეთ თქვენ. და ეხლა ეს რუს ნაციონალური მოძრაობაც ეხა თანამედროვე მებრძოლ ღმერთთა კავშირია და ეხა დიდი ავა, ეხა 7,000 კაცი მთელი ერთკვირიანი მობილიზების შედეგად და ასევე ფინანსურად დაინტერესების შედეგად თუ შეიკრიბა, ეს არ არის ტრაგედია. ჩვენ ნახეთ რამდენიმე სიუჟეტი, სადაც ფუსარიგებდნენ იქ და იმით მიყავდა. თუმცა კიდე ერთხელ ვიმეორებ, ყველას თავისი პოზიცია აქვს, თავისი აზრი აქვს, მაგრამ ეს არ არის ტრაგედია, ეხა ქვეყანაში იყოს ასეთი მასა ამ ადამიანებისა. ეს იმას ნიშნავს, რომ პირიქით შემცირებულია მათი რიცხვი, ფუსურიგებდნენ, რეკლამას უკეთებდნენ და მიუხედავად ამისა მაინც ვერ შეკრიბეს კონტინგენტი. ყველაზე უცნაური ის გახლავთ, რომ ადგილა, სადაც ზუიად გამოსახურდია მერაბ კოსტავა, ეროვნული მოძრაობა ატარებდა აქციებს და რაღაცა ეროვნული სულისკვეთება ღვიოდა, ზუიად გამოსახურდიას წაართვა სიტყვები გვარამიამ, როდესაც გააკეთა განცხადება, რომ ქართველ ხალხს მიმართა, რომ ქრისტეს გზა ავირჩიოთ და ბარაბას გზას არ მიყვეთო. და ეს არის ნამდვილად კურიოზი იმ ტელევიზიის ხემძღვანელის მხრიდან, რომელიც მთელი თავისი არსებობის მანძილზე, მთელი თავისი რედაქციის ებრძვის სწორედ ქრისტეს და ქრისტეს გზას. თხოვთ გაუშვათ პირველი ვიდეო, სადაც შემოგთავაზებთ გვარამიას აი ამ გამოსვლას. დღე მე მოუწოდებ უზენაესი სასამართლოს მოსამართლეებს, მე მოუწოდებ ყველა ქართულ პოლიტიკოს, სადაც არ უნდა იყოს ის და რომელ ბანაკშიც, ნუ გაყვებით ამ კაცის გზას, ეს არის ბარაბას გზა, გაყვებით მარომაყაშვილს, ის ქრისტეს გზაზე დადიოდა. ნამდვილად სირცხვილია, რომ რუსთავიორი, მე არა მაქვს საუბარი ჟურნალისტებზე და იქ მომუშავე ადამიანებზე, სარედაქციო პოლიტიკაზე და გვარამიაზე მაქვს უშუალოდ ლაპარაკი. მთელი ეს 15 წლიანი მათი მოღვაწეობა არის სწორედ ქრისტეს და ეკლესიის წინააღმდეგ ბრძოლა, და ეხა ეს ბოლო მოვლენები, რაც ვითარდება ქვეყანაში, ესეც მოწმობს იმას, რომ ეს ადამიანები სწორედ რომ ეკლესიას ებრძვიან, საპატრიარქოს ებრძვიან, და თურმე ჩვენ ეხლა ბარაბას გზით არ უნდა ვიაროთ, მოგვიწევდებს გვარამი. ეს არის სირცხვილი და მე ვფიქრობ, რომ საზოგადოება გამოიტანს შესაბამის დასკვნებს და გამოტანილიც აქვს პრინციპში. მე ამ საკითხებზე და მედიაში მიმდინარე პროცესებზე დაკავშირებით გადავწყვიტე დღეს მოგვეწვია საკიფორმის მთავარი რედაქტორი ბატონი არნო ხიდირბერგიშვილი. მოგესალმებით ბატონო არნო. ბატონო არნო, თქვენ ნახეთ ეს გამოსვლა და დააკვირდით აი ამ პროცესებს, რაც ვითარდება ახლა ბოლო პერიოდში რუსთავიორთან დაკავშირებით. უახლოვდება უზენაეს სასამართლოს გადაწყვეტილებაც, საბოლოო წერტილი დაესმევა ყველაფერს. ეხლა ორი დღე კი დაგვასვენეს ამ ხალხმა, მე არ ვიცი, ეხლა გვარამია თვითონ თიშავდა ტელევიზიებზე, ეხლა თავის ტელევიზია თვითონ გამორთო და ხალხმა მართლა დაისვენა. აი მე არაერთი განცხადება მოისმინე სოციალურ ქსელში, რომ ნერვები ცოტა დაგვესვნა ჩვენიო, იმიტომ რომ ამდენი ბოღმისა და ღვარძლისა და აი გესლის თხევისგან ცოტა განთავისუფთა აურა ქვეყანაში. აი თქვენი შეფასება აი ამ მათაქციაზე და აი ბოლო აი ამ პროცესებთან მიმართებით. კი ბატონო, ჯერ ერთი მინდა დავაფიქსირო ჩემი პოზიცია ამ მთელ სიტუაციას. აქვს ორი ასპექტი: სუბიექტური და ობიექტური, სამართლებრივი და სულიერი. პირველი რაც არის, ახლა თუ სამართლებრივ ასპექტს შევეხოთ, ეს არის ქონებრივი დავა, ყველამ ვიცით, ანუ ვინც იყო რუსთავიორის ფლობელი, ამტკიცებს, რომ მე წნეხის ქვეშ გამაყიდინეს ჩალისფასად და უნდა დაბრუნება ამის.
ეს არის ნორმალური ამბავი და სასამართლო როგორც გადაწყვეტს, რომელი სამართალი ყველა ვიცით, რომ ლოკუ და კაზუსა ფინიტა ეტყვის, სასამართლო თავის სიტყვად ესე უნდა იყოს. ეს არ არის გამართლება, რომ ეხლა სხვის ქონებაში მედია გახსნილი თუ სუპერმარკეტი არ აქვს მაგას ნიშნულობა, ეს არის საკუთრება, როგორც გადაწყვეტს სასამართლო. ეხლა ჩვენი ბრძენი პრეზიდენტი აი დღეს არჩევანში ხო თქვა, რომ კრიზისული მედიის არსებობა კრიზისულად აუცილებელია დემოკრატიული სახელმწიფოსთვის. კი ბატონო, გეთანხმები, ძალიან კაი სიტყვებია, მაგრამ არის რომ რუსთავი ორი მედია საერთოდ. როგორ შეიძლება ყველა ტელეკომპანია დავარქვათ კომპანიას, დავარქვათ მედია და მათ მომუშავე პერსონალი დავარქვათ ჟურნალისტები? მე არ ვფიქრი რომ რუსთავი ორი არის ჟურნალისტების კოლექტივი და ეს არის მედია. ეს არის პროპაგანდისტული მანქანა, რომელიც თავის დროს იყო შექმნილი გიტმანიშვილის და ჟვანიას მიერ ქვეყანაში, საქართველოში ფერადი რევოლუციის მოსაწყობად. იმ ფერადი რევოლუციის, რომლის სასტიკად წინააღმდეგია ამერიკის ახლანდელი პრეზიდენტი ტრამპი. აი ამას, კი ბატონო, ამას აკეთებენ პროფესიონალურად, იმიტომ რომ ყველა გადაცემა, რომელიც გადის რუსთავი ორში, ტოკ-შოუთი დაწყებული და საინფორმაციოთი დაწყებული, გაძლიერებულია ანტიქართული, ანტიტრადიციული ფასეულობებით, ყველგან არის პოლიტიკური, პროპაგანდისტული დატვირთვა აქვს ამას. ან ეხლა აქციაზე თქვით თქვენ, საეჭვოდ დაემთხვა ხო ეს აქცია და საპატრიარქოში მიმდინარე ამბები და ეს ციანიდის, ეგრო წოდებული ციანიდის საქმე. ეს ჩვეულებრივად და შემთხვევით არ მომხდარა. ეს იყო კარგად დაგეგმილი პროცესი და როგორ შეიძლება მე უწოდოთ რუსთავი ორს მედია, რომელმაც ყველაზე ადრე და მარტო მაგან ამ ტელეკომპანიამ გაიგო რა მოხდა, თურმე დაუჭერიათ დეკანოზი მამალაძე, ის იმან თავისი წერილები გამოაქვეყნა, თურმე არაერთხელ პატრიარქს, საიდან, მე გეკითხებით, საიდან აქვს რუსთავი ორს ეს ინფორმაცია? ადრე გასაგებია ტელედაჭერები, რუსთავი ორი იყო სუსის ქვედანაყოფი, მაგრამ ეხლა ხო არ არის ეს ყველაფერი? თქვენ საიდან როგორ ფიქრობთ? აშკარაა ეხლა ძველი კადრები, რომელიც დარჩნენ ჩასაფრებულები შინაგან საქმეთა სამინისტროში, გენერალურ პროკურატურაში, ისინი თავის დივიდენდებით, არასამართლებრივი რაღაცა დივიდენდების მისაღებად ელოდებიან სააკაშვილის დაბრუნებას, იმ ძველი რეჟიმის რეინკარნაციას და იმ დივიდენდების გულისთვის დღეს არღვევენ თავის სამსახურეური მოვალეობებს და ამ საიდუმლოს გასცემენ ჩუმად რუსთავი ორს ისევ. ანუ ეს არის სახელმწიფო სახელმწიფოში, არავითარ მედიაზე აგლაპარაკი ზედმეტია. თან ეს მედია, აი ეს ერთ კითხვას დაგიშონ ბატონო, აი ხა აი ნორმალურ დემოკრატიულ, აი ხა ცივილიზებულ ქვეყანაში და ჩვენ მე მგონი შორს ვართ ნორმალურ დემოკრატიულ ცივილიზებულ ქვეყნისგან, დადგებოდა საკითხი ხელისუფლების და საზოგადოების პოლიტიკური სპექტრის ბოიკოტის გამოცხადებისა აი ამ ტელევიზიის მიმართ. აი მე გეთახმები თქვენ, ეს უფრო გავს რაღაცა ტერორისტული ორგანიზაცია ETA რო არის ესპანეთში, ბასკეთში, აი დაახლოებით აი ტერორისტულ აქტებს ახორციელებს ოღონდ მედი. რა თქმა უნდა. აი რატო არ ხდება? მე არაერთხელ მოუწოდე ხელისუფლებას, რომ დავტოვოთ იზოლაციის ქვეშ, ილაპარაკოთ თვითონ, იყვნენ გაშიშვლებულები და იარონ იქ იმ სატელიტებმა მათმა და იაროს მათ ესე იგი ნაცვლად მოძრაობა. აი თქვენ როგორ უყურებთ აი ამ საკითხს? ღირს თუ არა რომ აი ხელისუფლებამ დატოვოს თავისი ტელევიზიით მხოლოდ აი ეს ნაციონალ მოძრაობა? აი რამდენად გამართლებულად გეჩვენებათ აი ეს პოზიცია? არ არის გამართლებული და რატომ? ჯერ ერთი ეს აქცია, რაც ჩაატარეს 19-ში, იქ პირდაპირ ესმოდა, აი ახლა ხო იყო არა სიუჟეტი, ეს იყო სახელმწიფო გადატრიალებისკენ მიწოდება, ხო? ეს ერთი. მეორეც კიდე ახლა რომელ ეკლესიაში არ არის პრობლემა? არა, მე კიდეც რა კითხები ბატონო. მე ვამბობ რომ ტელევიზია აღარია რომ ხელისუფლების წარმომადგენლება ტოკ-შოუებში, რა თქმა უნდა, ანუ ბოიკოტზე ვსაუბრობ. ბოიკოტი აუცილებელია, ხო? ანუ ამაზე დაგისვით. მოკლე პერიოდი იყო, რა არ დადიოდნენ და დაუარსებობდნენ და ნელ-ნელა არავინ არ უყურებდა. ხო, ეხა დაალია შეურებდა, ხო? ხალხმა დაიცვენა ერთი დღე შავი კვადრატი რო იყო ზასტავკა და დაისვენა აი ნერვიული ფონისგან.
ერთი დღე იყო გათიშული რა რა თქმა უნდა ხო ორი დღე ნახევარი თუ რაღაც საღამოს გამორთეს მეორე დღე ხო და ეს აუცილებელია იმიტომ რომ მარტო მოდის იქიდან მავნე რაღაც აი ახლა ეკლესიის ამბავი ხო ახლა ყველა ოჯახში რაღაცა ხდება და ყველა ეკლესიაში რაღაცა ხდება რატო გამოიტანეს ხო ეს პირველი ხო თქვით საიდან აიღეს ეს ინფორმაცია ვინ მიეწოდა და მეორე რატო გამოიტანეს ზუსტად ახლა და დაემთხვა სანქციას ხო არა თან სამხრივად მოყავთ გადაცემებში განკვეთილი სასულიერო პირები და მთელი თავიანთი არსებობა ეკლესიას ემძვიან და დღეს გამოდის და ქრისტეს გვით ვიაროთ ეს სამარცხვი ზარალდება სახელმწიფო ზარალდება ეკლესია აი თქვენ რაღაც სიუპრიზს მოგვიმზადეთ ჩვენ ხო აი ახლა გეტყვით ახლა სამართლებრივ ასპექტზე რომ დავამთავრო ლაპარაკი ხო რაც მთავარია 19-ში გამოდის ხო 19-ში გამოდის ის ამერიკის ელჩი აკეთებს განცხადებას რომ ჩვენ თავს ვადევნებ ძალიან სერიოზულ დამოებებს და ჩვენ უნდა ვიყოთ დარწმუნებულები ამბობს ამერიკის ელჩი რომ ყველაფერი დარჩება ისე როგორც არის რომ რუსთავი ორი გააგზავს მუშაობას ისე როგორც მუშაობდა აქამდე ხლა თავმოყარე მასში სახელმწიფოში ეგეთი ელჩი ნებისმიერი ქვეყნის ელჩი 24 საათში იქნებოდა ულაპარაკოდ გაძევებული ქვეყნიდან ვინ ეკითხება ელჩს ერთ-ერთი მედია რა პოლიტიკას გაატარებს, როგორი იქნება და როგორი არის რა რედაქცია ექნებათ? ჯერ ერთი, მეორე. ვინ ეკითხება ელჩს სასამართლოდ ხვალ დღეს თუ მიმდინარეობს და დასნა უნდა გამოიტანოს, აშანტაჟებს მოსამართლეებს. აშანტაჟებ, ხო? იმხელა ძლიერი ქვეყნის სტრატეგიული პარტნიორის ნომერ პირველი და ვიცით ვინც არის რა, ბარანცოვ დაშკოვი ხო არა ხარ შეგალოწვილო დიპლომატი ხარ, ხო? რატო ახდენ შიდა საქმეებში ერევი და ახდენ ზეწოლას სასამართლოზე? ეს არის ცოტა განა ეს რა არის თან არ დავივიწყო და ის რუსთავი ორის მენეჯმენტი ახლა ცოტა კი არა რა ტრადიციული ორიენტაციის ადამიანები მართავენ ხო აი ეს ადამიანი ეს ხო აი ეს ადამიანი ჰომოერეტიკუსი დავარქვი ახლა ვიღაცას ერექციაში არ შეეშალოს ეს ნიშნავს ადამიანი გამართული პიტიკანტროპია რა ეს ზეზვამზია და ასე შემდეგ რა და მე ვლაპარაკობ რატო არის ხალხი ანტიამერიკანიზმი. თუ ამერიკის ელჩი გამოდის იცავს ტელეკომპანიას, რომელსაც აი ეს პიროვნება არა ტრადიციული ორიენტაციის ხელმძღვანელობს, რომელიც ერევა სასამართლოს პროცესებში, ეს ნიშნავს რა თქმა უნდა ცუდ რეაქციას ხო ადამიანებში. იმიტომაც წერენ უკვე Facebook-ში რატო არ წავიდა ხო მოხსნა ტრამპი და რატო არის ჯერჯერობით საქართველოსში. ეს რაც ეხება სამართლებრივ ეხლა სულიერი ხო ვახსენე რა პრაქტიკულად რა მოხდა მიტინგზე მიტინგზე მოხდა ეს გეი მიტინგი გეი აღლუმი იყო რა პრაქტიკულად რა აი ეს LGBT-ს წარმომადგენლები თქვა რა პირდაპირ ავიდნენ სცენაზე სწორედ ეძახით თქვენ სადაც ზვიადი და მერაბი ატარებდნენ თავის ეროვნულ მიტინგებს სადაც 9 აპრილს ერთხელ პატრიარქი მიმართა ქართველ ხალხს სადაც საუკეთესო ქართველების სისხლი არაერთ გზის დაღრილა 59-ში, 99-ში, 91-ში, 2008-ში, 2011-ში, 26 მაისში, 7 ნოემბერში, ყველაფერი გვახსოვს, რომ და იქიდან გამოდის და მოძურავს აი ეს ყვითელი ტელევიზიის ცისფერი ხელმძღვანელი, მოძურავს ქრისტეს გზაზე. არიაროთ ბარაბას გზაზე, იარეთ ქრისტეს გზაზე. ეს ის გენპროკურორის მოადგილე, რომელიც აი ქრისტეს გზას ერეკებოდნენ ხალხს სვანაირად, ხო, თავის მართლობის დროს. დრინებით, ცოცხებით და რა ქვია, მამაგმავლებით ციხის. აი მაგათ ეს წარმოუდგენიათ ქრისტეს გზა თურმე. და ეს თურმე, აი ახლა ქართველი ხალხი რაც გზითაც დადის აქამდე, ეს არის ბარაბას გზა. 2012 წლიდან რაღა უარი ვთქვით აი ამ ყველაფერზე რაღა ივანიშვილი ის რომელიც არის ტრადიციული ქართული ტრადიციული ოჯახის ფასეულობის მატარებელი აი ამის წინაამდე გამოდიან და ისვრიდა ივანიშვილის სურათებს კარიკატურებს მასში ბოში რა აი ეს მოხდა ძირითადად მაგრამ
ახლა ისმის კითხვა, რა შეგჭირდება ეს ბიზალები რეალიზაცია. Თუ გეი ატარებს, იმხელა გეი აღლუმს და ამხელა ფასელობებზე, ჩვენ პირდაპირ ევროკავშირში უნდა შევიდეთ და ნატოში მიგვიყონ და საერთოდ უნდა ქვეყანძვანელოთ. ბატონო, ევროპული ბატონო, რა ხა მე ერთ რამეს, ერთი ორი სიუჟეტი მაქვს იმი პოზიციის და გასამყარებლად, რაზეც მინდა ვისაუბრო, რომ სამწუხარო პოლიტიკური სპექტრიც და ექსპერტებიც იმიტომ უჭერენ რუსთავიოს ხარს, რომ ხალდა ზეგ შეიძლება ისინი ამ ტელევიზიის მიღმა აღმოჩნდნენ. ანუ ეთერია გარდაუთ. ჩვენ გვახსოვს აი სულ ახლა ხანს არჩევნების წინ ბურჭულაძე გვარამიას აუდიო ჩანაწერი გამოკვირდა, სადაც დააშანტაჟა გვარამია ბურჭულაძე: შენო თუ რაღაცა ქართული ოცნებისკენ ოდნავ გადაიხრებიო, ჩვენო გადავხედავთო პოლიტიკასო და აი ამის დასტურად მინა გავუშვათ ეს, რომ გავახსენოთ მაყურებელს. ჩვენ მეორე ვიდეო შემოთავაზოთ მაყურებელს. თქვენ გავუშვათ. ძალიან ირწამხტარი ვარ, რომ არ დაგიმალოთ თქვენ, იმიტომ რომ თქვენი გირჩელები დღეს გამოდგნენ და საჩითაოდ დაწერეს, რომ ოცნებასთან აპირებენ კოალიციაში ყოფნას და ეს თუ დაიყოს. ვახტანგ მეგრელიშვილმა და აყვა მთელი გირჩი ძალიან დიდი ბოდიში და ეს თუ არის გეგმები ამ კოალიციის, ძალიან წუხარ მართლა. ოღონდ ჩვენი დამოკიდებულებაც ვერ იქნება იგივე რაც იყო. ძალიან წუხარ მართლა. ესე იგი, თუ კი ესე იგი რომელიმე პოლიტიკური სპექტრი რაღაცა ვექტორს და პოზიციას შეიცვლის, უკვე ტელევიზია ჩაიხურება. ამიტომაც არის, რომ ეხა იქ ვიღაცა შეიძლება აი პოლიტიკოსები და არც უნდა მისვლა აი ოპოზიციური სპექტრი, მივიდნენ იმიტომ, რომ ხვალდა ზეგ შეიძლება ეხლა გამოურთოს ის ეთერი. და ეხა თქვენს კარგად თვითით ეხა მედიის წარმომადგენელი ბრძანდები, თავარი რედაქტორი, ერთ-ერთი რეიტინგული საინფორმაციო სამეთოს, ეხა შენ თუ ჩაგიხურე საინფორმაციო სივრცე, ეხა ეს არის სიკვდილი. საჯარო პირი, რომელიც ახლა არც ტელევიზიაში იქნება, არც მედიაში იქნება, ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ ყველობა იმ ადამიანის, ხო? და ეხა ეს ადამიანი აშანტაჟებს. აი ეხა თუნდაც გავიხსენოთ ნათელაშვილთან დაკავშირებით. ნათელაშვილი გამოაცხადა დამნაშავედ, ჩახურული იყო სივრცე მის მიმართ, როგორც კი ეხლა ბიძინას გინება დაიწყო. ესე იგი ეს არის ბიძინა ფობიით შეპყრობილი ადამიანი. ანუ ფობიები ხო არსებობს, ამათამ ბიძინა ფობია შეპყრობილი. როგორც კი ესე იგი, ნუ როგორც ჩანს ნათელაშვილმა გარკვეული დაფინანსება მიიღო, რომ უნდა ლანძღოს ივანიშვილი და ნუ ნაციონალების წისქვილზე დაასხას წყალი. დავინახეთ, რომ დამოკიდებულება შეცვალა და ამის დასტურად აი ეხლა რომ მოსახლეობამაც გაიხსენოს, გავახსენებ მის განცხადებებს, გთხოვთ გავუშვათ მესამე ვიდეო. ბრალდებული სახით პასუხისგებაში მიეცა შალვა ნათელაშვილი ჯაშუშობისთვის და ასევე შეთქმულებისთვის საქართველოს სახელმწიფო ხელისუფლების დასამხობად. ნათელაშვილი და გამსახურდიას 20 წლამდე პატიმრობა ემუქრებათ. არ დავმალავ, ძალიან მიყვარს შალვა ნათელაშვილი, მართლა მემარცხენე რო არის. შალვა ნათელაშვილმა რამდენიმე ჯერ დაიმსახურა რუსთავ იორელებისგან ტაშია ხაჭა. ყველას მიყვარს შალვა ნათელაშვილი აქ, იმიტომ რომ მართლა ძალიან ნიჭიერი ადამიანია, მემარცხენე რო არის, მას მივცემდი ხმას აუცილებლად, მაგრამ ნუ არ ვემთხოვით ჩვენ ასე თქვა, ჩვენ შეხედულებაში ერთხელაც, მაგრამ ვიტყვი ნამდვილად, რომ ის ნიჭიერი პოლიტიკოსია და ის უნდა იყოს ქართულ პოლიტიკურ სპექტრში ძალიან დიდი დოზით წარმოდგენილი. ანუ აი ესეთი პოზიცია აქვს ამათ, რომ ხარ ესე იგი ნაციონალი, ეთერი ხსნილი გაქ. რა თქმა უნდა. თუ არა ხარ, ჩაკეტილი გაქ რა. და აი ეს არის ის სარედაქციო პოლიტიკა დამოუკიდებელი, რომელზეც ზოგიერთი ელჩი საუბრობს, რომ ესეთი პოლიტიკა უნდა გაგრძელდეს. ესე იგი, თუ ვინმეს განსხვავებული პოზიცია აქვს, ის ვერ მოხვდება ეთერში და თუ ვინმე აქვს ესე იგი ის პოზიცია, რომელიც გვარამიას აწყობს, მისთვის ეთერი ღია და თვითონაც თქვა, რომ აი ყველაზე სამარცხვინო იყო მისი ერთ-ერთი განცხადება თავისი ეთერში. როდესაც გამოვიდა კაცმა თქვა, რომ ჩვენო მიკერძოებული მედია ვართო. აი გთხოვთ გავუშვათ მეოთხე ვიდეო. და ეს არის სამარცხვინო, თვითონ აგრუსტრაცია, თვითონ კეთა ამ ადამიანმა. მიკერძოებულები, დიახ, ჩვენ ვართ მიკერძოებული ტელევიზია, ჩვენ გვაქვს ჩვენი სარედაქციო ხაზი. აი რა განცხადებას გააკეთებთ თქვენ, აი როდესაც აი ეს ყველაფერი მოისმინეთ და პრინციპ ჩიტირება გააკეთეთ აი ამ ყველაფრისა, ანუ ხელისუფლები, საერთოდ საზოგადოების პოზიცია როგორი უნდა იყოს აი ესეთი ტელევიზიის მიმართ. ტელევიზია კიდე აი ეს ცოტა არ იყოს სირცხვილია, რომ ამას ტელევიზიას უწოდებ ჩვენ. ეს ახლა ვთქვი, ტელევიზია ქვია, თორე რეალურად ტელევიზია ნამდვილად არ არის. გეთანხმებით აბსოლუტურად, იმიტომ რომ იგივე კელის განცხადებაში ტრაქტოვკას როცა კომენტარს აკეთებს, რატო უნდა არსებობდეს რუსთავი ორი ეგეთი როგორიც დღეს არის და ჩვენ დარწმუნდ ჩვენ ანუ ეს და სახელმწიფო რომელსაც წარმოადგენს დარწმუნებული უნდა ვიყოთ რომ არ შეიცვლება. ის ამბობს რომ ეს არის ოპოზიციის ხმა და პლურალიზმისთვის აუცილებელია საქართველოში. როდის იყო რუსთავი ორი ოპოზიციის ხმა? არასოდეს არ იყო ხმა, ეს იყო დახურული სივრცე
სადაც სპეციალურად აი ეს რესპონდენტები, რომელიც დარჩებიან ეთერის გარშემო, რომელსაც იწვევდნენ სპეციალურად ის რა წაწყობ ძირითად ტრენდს, ძირითად ეხლა სხვა შორის მე ხუთი დღე გავიდა კელის განცხადებიდან. მე მიკვირს ჩვენი საგარეო საქმეთა სამინისტრო ალბათ ისე არის დაკავებული ლავროვის ბოლო განცხადებით, რომ კელის განცხადებაზე ერთი საპროტესტო განცხადება ან ნოტა რაღაცა გამოიძახო ნუთხრან, არაფერი მსგავსი არ არის და მე მგონი არც აპირებენ რა. და ამ დროს ეს პიროვნება მოძრავს, სხვა შორის აი სურათი სპეციალურად მოვიტანე, ქართული მტლის ანაფორაშია, გვარამია. ეს მონტაჟია თუ თვითონ? არ ვიცი, ეს დევს გვარამიას Facebook-ს გვერდზე. ა თვითონ დადო ეს თავის კარი? კი, თან ეკითხება ხომ იქნებოდა. ესე იგი ეს არის ეკლესიის შეურაცხყოფა, ეხლა როგორ შეიძლება? რა თქმა, აი აქედან იწყება თავდასხმა პატრიარქზე. და ეს არის ქრისტეს გზის შეურაცხყოფა, წაბილ წვა, ხო? ანაფორაშია და მიხვდება თუ არა და იმიტომაც დაუძახე იმ დღიდან Facebook-ზე Facebook გვერდია გვარამიასი. აი მოძრავს ეს პიროვნება, რა ვიცი მე რა ისინი აქვს ამბიციები რა პატრიარქობა. ნამდვილად სამარცხინოა. სამარცხინოა, რა თქმა უნდა. ხო. ეხლა თქვენ რო ახსენეთ 7000, ნუ შეიძლება 7 იყოს, შეიძლება ცოტა ნაკლები იყოს, მაგრამ ერთია კარგი, რომ ამ მიტინგმა დაგვანახა, რომ ნაციონალების და მაგათი სატელიტი პარტიების ლეიბორისტებია თუ რესპუბლიკური პარტია თუ კრატშობილი პარტიები ვინც იყო, მაგათი რაოდენობა არ შეცვლილა, არ გაზდილა, იგივე დარჩენილა, იქ თბილისის სასტუმროს კუთხიდან იმ პიონერთა სასახლის კუთხემდე ეტევა თავისუფლად. მაგრამ შემთხვევითი არ იყო, რა თქმა უნდა, ლეიბორისტული პარტიის წარმომადგენლების და რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლების მისვლა, იმიტომ რომ როგორც კი ხიდაშელმა და იმან რა ქვია ჩვენმა იმ პარლამენტის ყოფილმა უსუპაშვილმა დატოვეს რესპუბლიკური პარტია და დაშლის პირას პრაქტიკულად დაიშალა, მე მაშინვე დავწერე და ვთქვი, რომ იქნება ახალი აუცილებლად ტანდემი, შეიქმნება მარგველაშვილი, ეს ყოფილი რესპუბლიკერები, უსუპაშვილი ლეიბორისტული პარტია, რომელიც აუცილებლად რაღაცნაირად საერთო ენას აღარ არის. პრინციპი არის სირცხვილია ქვეყნისთვის, ეხა მარგველაშვილი იყოს პრეზიდენტი, იმიტომ რომ ახლა მე არ ვიცი, ეს ადამიანი ხა ერთი მდიდარი სექსუალური თავისი რაღაც გამოცდილებით არის დაკავებული. ეხლა ბოლოს დაერღვა ეს სექსუალური გამოცდილება, მე მგონი უკვე ბოლოს ხა ამ პროცესებიდან გამომდინარე, იმიტომ რაღაც სხვა თემებით არის დაკავებული უფრო. და აი ხა მარგველაშვილის პოზიციაზე რო ვისაუბროთ, ახლა თქვენ ახსენეთ, რომ რუსთავიორთან დაკავშირებით ბოლოს ოდესაც ეს აქცია ჩატარდა და მან გააკეთა განცხადება, რომელმაც კიდევ ამ განცხადებით კიდევ ერთხელ დაუდასტურა რუსთავიორს ხარდაჭერა ხოთ გაუშვათ მეხუთე ვიდეო. კიდევ ერთხელ უკვე მე რამდენად დავაფიქსირო, თუნდაც ჩემი აქ მოსვლით, ჩემი მხარდაჭერა თქვენი არხის მიმართ. და ამას აქვს ბევრი მიზეზი. პირველ რიგში ეს არის გამპირობებული იმით, რომ რუსთავიორი არის ერთ-ერთი კრიტიკული მედია. და საზოგადო. ესე იგი, თუ ხარ კრიტიკული, ბატონო არნო, თუ ხარ კრიტიკული, ესე იგი ხელშეუხებლობა, ეს იმუნიტეტი არის, რომ არავინ არ უნდა შეგიხოს, მითუმეტეს თუ რაღაც არასკანონიერად ფლობ აი ამ ტელევიზიას. და მარგველაშვილი მე არ გამიკვირდება, როდესაც უზგნეს სასამართლო გამოიტანს ამ გადაწყვეტილებას და მე მგონი, რომ ქიბარხალვაში დაუბრებს ამ ტელევიზიას, აი რუსთავიორის თანამშრომლებთან და ნაცებთან ერთად გამოვიდეს და დადგეს იმ აქციაზე. არ გამიკვირდება, იმიტომ რომ ეს ადამიანი არის ლუსტრირებული ნაციონალი, სხვათაშორის თავის დროზეც მოუწოდებდით ხელისუფლებას ჩვენ, რომ ეს კაცი არ უნდა ყოფილიყო პრეზიდენტობის კანდიდატი, იმიტომ რომ მითხარი ვინ არის შენი მეგობარი და გეტყვი შენ და კაცი რომლის მეგობარი ლევან რამიშვილია და ეს ეგრეთწოდებული თავისუფლების ინსტიტუტი გასაგები იყო უკვე ეს ვინ იყო და რა ფსიქოლოგიის და რა იდეოლოგიის მატარებელი ადამიანი იყო. და აქედან გამო საფრთხე ხო არ არსებობს თქვენი აზრით, რომ არსებობს პროტესტი, რომელიც უკვე ესენი აანონსებენ, აი ამ პროტესტ ხარი დაუჭირონ ზოგიერთი ქვეყნის საელჩომ და რაღაცა ცოტა არ იყოს ჩვენ სულ მდგომარეობაში აღმოჩნდეთ. იცით რა, მე ეს იოლად არ უყურებ ამ ამბავს, კი ხანდახან ხუმრობით ვეძახე, ხა პირადულად არაფერი ვარ ყოფითი, მე არ მაქვს და როგორ შეიძლება მქონდეს მარგველაშვილთან, ხო? ეს უფრო ლამაზად შეფუთული ნაციონალია, თქვა როგორც თქვით, ხო? და მაგან სხვათაშორის ბოლო კვირის განმავლობაში აი ამ სირბილში საპატრიარქოდან რუსთავიორის სტუდიაში ძალიან დიდი ქულები დაიწერა.
იმიტომ რომ ცარიელი ადგილი არასოდეს ცარიელი არ დარჩება, ის შეივსება. ჩვენ ხო ვნახეთ, რომ პატრიარქმა სთხოვა პრეზიდენტს, არა პრემიერ-მინისტრს. არა, ხელისუფლება სთხოვა, ეხა იგი. ხელისუფლებას, მაგრამ იმ თათბირს. კი, მაგრამ ხელისუფლება, ეხა იქ პატრიარქი არ ყოფს პრეზიდენტს და გასაგებია. იქ ხელისუფლება მისთვის არის ყველა, ანუ დიახ, მე პატრიარქს კი არ ვაბრალებ. ხო, მაგრამ ამან ისარგებლა. მაგრამ დიდი ქულები არ ჩაუწერია საზოგადოება პირიქით ნეგატიურად მიიღო, ეხლა ფოსტალიონივი დარბოდა ხუჯერმივი და იმ საპატრიარქოში. ვინ ეკითხება ჯერეგერტი პრეზიდენტს და სახალხო დამცოს, აი იმ პიროვნების შეწყალებაზე რო დაიწყო ლაპარაკი, რომ შესაძ ჯერ დანაშაულიზე ბოლომდე არ არის გახსნილი. რა თქმა უნდა, მაგრამ როცა ადამიანი მიდის იმ ადამიან ნომერ პირველ ერის მამასთან, რომელიც უსაზღვრო გიყვარს ყველას და რა ვიცი, სიცოცხლე შეწირა ადამიანს და მოწიწებით როცა ეფერება და ეს უკვე დადებით რა. არა, ქულების ჩაწერვას რა თქმა უნდა ხო, მე მოდის იმაში რუსთავი ორი სტუდია არჩევანში და ამბობს მართლა რა ვიცი, აი ვაშინგტონის და რუზველტის და რა ვიცი დემოკრატიის მამების დონის სიტყვებს, რომ კრიტიკული მედია კრიტიკულად აუცილებელია. კი ბატონო, ვაწერხელს, მაგრამ არ არის რუსთავი ორი მედია. და კიდე გეუბნებით, რომ აი ამ თელ სიტუაციაში ადამიანს, რომელსაც არაფერი არის საქორწილო გენერალი, საფრთხე შეიძლება იყოს, მაგრამ შეუძენაის სასამართლო გამოაცხადებს. გამაერთიანებელი შეიძლება ეს იყოს, როგორც აი ხერხემალი, რომელზეც მარგველაშვილზე ოფიციალურად პრეზიდენტია და ეს მთელი ძალები, რესპუბლიკელები, რებრენდი, ნეონაციონალები, რეტონაციონალები, აი ეს ყველა გაერთიანდება მარგველაშვილის გარშემო. ჩვენი უსუსური მთავრობის პირობებში და ეს იქნება დიდი საფრთხე სახელმწიფოსთვის. მაგრამ ისინი შეკვდნენ, დაძაბავენ სიტუაციას ბოლო მომენტამდე. ტალღა იმდენად მაღლა ავიდა ეხლა, რომ ისე წყნარად უკან არ წამოვა. ვიღაცა მე მაყურებელ შევახსენე, რომ თქვენ შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ 2388 ასკუძიან Skype-ით ობიექტივი 2 და აი ხა მე ერთი პარალელი მინდა გავავლო დონალდ ტრამპთან. თქვენ ალბათ ნახეთ პრესკონფერენცია, სადაც მან CNN-ს უთხრა, ესე იგი დეზინფორმაციების გამავრცელებელი ტელევიზია, და აი არ ვიცი, ძალიან შეურაცხყოფელი ეპიზოდები ხარ, მთელი პრესკონფერენციის განმავლობაში კითხვის დასმის უფლებაც არ მისცა. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, კვირიკაშვილს რო გაეკეთებინა, რომ რუსთავი ორისთვის კითხვის დასმის უფლება არ მიეცა და რო ეთქვა, რომ თქვენ არ ახართ ტელევიზია, თქვენ ხართ რაღაც ყვითელი ტელევიზია, აი რა ამბები ატყდებოდა. პირველი ვინც გამოვიდოდა ეს იქნებოდა რა, ზოგიერთი საელჩო, რომელიც იტყოდა, რომ მედიაზე იქ არის ზეწოლა. აი რატო არის ის, რომ მაგალითად ეხლა ნებისმიერ ქვეყანაში ჩვენ ნახეთ, რომ ეს ადამიანები ეხლა კანონიერ და უკანონო მფლობელობაზე კი არა, სისხლის სამართლის დანაშაულებზეა საუბარი. ჩვენ და თქვენ მოვისმინეთ გასროლა გამოსროლებზე საუბარი. აი ხელისუფლება, იგივე ის რაღაცა სახელმწიფო გადატრიალება საქმე რო დაიწყო, ხო გახსოვთ არა? აი რატო არ ახდეს რაღაცა კონკრეტულ აი ამ შეფას, რატო ეშინიათ, რომ აი რაღაცა თუ გადადგმენ ნაბიჯ შეიძლება რაღაცა იზოლაციის ქვეშ მოექცნენ? ეშინიათ, იმიტომ რომ იმას იმ წყაროს დაკარგავენ და ხალხი მაგათკენ არასოდეს არ იქნება. სხვა შორის კვირიკაშვილი არა, მაგრამ ივანიშვილი ბედავდა ერთადერთი პიროვნება, ვინც ამბობდა, რომ თქვენ არ ხართ ტელევიზია და თუ არ ხართ პროპაგანდისტები და ასე შემდეგ. ეგ გასაგებია ყველაფერი. მაგრამ ინტერნეტში ძლის მოიპოვე, ალბათ რა ვიცი, შემთხვევით გამოეპარათ. ერთადერთი ფოტო არის მარტო ინტერნეტში, ხშირად დადის თურმე რუსთავი ორი სტუდიაში, ჩვენი ამერიკის ელჩი იანკელი. ერთადერთი ფოტო მაგმოაჩინე, დღეს აგიმპოვზე დავდეთ ეს ფოტო. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, ამერიკაში კისლაკი რუსეთის ელჩი მივიდა CNN-ში არა, რომელიმე მაუწყებელში, რომელიც ბოლო 5 წლის განმავლობაში ლანძღავს ხელისუფლებას 24-საათიან რეჟიმში და თქვას, რომ ჩვენ ხარს გიჭერთ რუსეთი, თქვენ ხართ პლურალიზმის და დემოკრატიის შუქურა და თქვენი მაუწყებლობა და საერთაშორისო პოლიტიკა უნდა დარჩეს ზუსტად ეგეთი, როგორიც უნდა იყოს. ეს ხო აბსოლუტურად ფანტასტიკაა, ხო და რა ატყდებოდა მერე, ხო? და ეს ბედავს ბატონი და აკეთებს ამას. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან უარყოფითი გარდა იმის ფერადი რევოლუციებზე თვით და თქვენ თქვით პრესაზე ტრამპზე ლაპარაკობ. მაგრამ კიდე თქვა, რომ ეს კარიერული დიპლომატები, რომელიც იღებდნენ თავის თავზე ძალიან ბევრს, ისინი რა თქმა უნდა გაწეული. მაყურებელი არის ეთერში, გისმენთ, შეგიძლია დაგვისვათ კითხვა. გამარჯობა და დიდი მოდიში შეხების ისაც ხო არ გამიწიშო ტრამპ რო აზრი ჩამოვაყალიბო. ძალიან მოკლედ. კი, იცი რა, ეხლა ხე ყველა გვახსოვს 8 წლის განმავლობაში რა ჩადიოდა ნაცნობ მოძრაობ. როგორ ხავს კლავდნენ, როგორ ეკლესიებს ანგრებდნენ, როგორ ბოკერია, უგულავა, დივით არგამაძე პატრიარქთან რეზიდენციაში შევარდებოდნენ და შურაცხყოფას რო აყენებდნენ. ნუ თუ ჩვენ ეს ყველაფერი უნდა მოვიწვიოთ.
ამოვიდა მართლა და მოდით რა ერთო და სამუდამო ქართველებო რა ქრისტიანები ვართ ეკლესიაში დავდივართ ქართლებს ვართებ ერთად დავგე და ერთო და სამუდამო დავამთავროთ ეს ნაცო მოძრაობასთან თუ ეს იქნა მარგივილაშვილი რომელიც არ უყვარ ჩვენი პეკარა და აი სატანეთო ზეთში არის აი ფაშისტური ორგანიზა და ნიკა გვარამიანო ფენ პროკურორის მოადგილე იყო და იმედში რომ შევარდა და დაავრია და მოკლა თემაში ხალხი მაშინ სად იყო ეს რუსავი ორი მაშინ რატომ აღწიროდა და მოდით რა ხალხო ერთო და სამუდამოდ პატრიარქ ზეთში დაუდგეთ ვენაცვალე ჩვენ პატრიარქ ვენაცვალე ჩვენ მე ბიძინას პატივსემ მე ვენდობი გენერალ პროკურორ დიდი მადლობა ბატონო ჩემო დიდი მადლობა და ჩვენ გიერთებით იმ ათოში რომ რა თქმა უნდა სირცხვილი არის რომ მე ვფიქრობ რა გვარამია დღეს აშანტაჟებს იქ რუსთავი ორი ჟურნალისტი ამის თქმა მინდოდა თქვენ რა გონიათ როგორ გონიათ თვითონ არიციან რასაც ჩემი იმიტომ რომ ეხა ყველა სესხი აქვს ყველა ხელფასი აქვს ეხა გმირობას ვერავის ვერ ბაზრო შეეკითხეს რატო ტირი გაზის და ტირიო და გაზდი დააკეთებენ ალბათ მე სიცილით ვკდებიან ეხა თქვენ როგორ იკრიფებიან აუ დღეს რა გაუკეთეთ ამათ რა განა არიციან რომ ანტის რაღაც იმას ჩადიან კანონსა. ბევრმა დატოვა კიდევაც, მე ვფიქრობ, აი თქვენ თუ შეატყობთ ძველი სახეები აღარ არიან იქ. კი. ბევრმა დატოვა ეს ტელევიზია, იმიტომ რომ სირცხვილია უკვე. კაცი რომელიც გამოდის და ჩვენო მიკერძოებული ტელევიზია ვართო. კაცი რომელიც სააკაშვილის პირადი მონა არის, სააკაშვილის დაკრულზე ცეკვავს. როგორ შეიძლება ეხა იმ ტელევიზიის ჟურნალისტი იყოს თავმოყარი ადამიანი, ხო? ეხა ვახსოვს ის ჩანაწერები, ხო? ერთ-ერთი ჟურნალისტი იყო საუბარი, რომ აი ეს უნდა გახდესო სპაიდერმენიო თუ რაღაცა, რომ იმ არ ვიცი რაღაც სიტყვები ითქვა ხო და ეს ტელევიზია ლაპარაკობს არის სირცხვილია მართლა სირცხვილია და აი ამ ამ ეხა მე მიყვრის ზოგიერთი პოლიტიკური პარტიის ლიდერის მარტო ლეიბორისტები არ არიან და ექსპერტები და გამოდიან და რაღაცა კეკლუცობენ იმის წინაშე რა კამერები ესო თავისუფალ ჩვენ რომ იმას კი არ უჭერთო რუსთავი თავისუფალ მედიას უჭერთო ხა და სად არის ეს ასოციაციები იურისტთა ასოციაციები ეს ეთიკის რაღაცა ხარტიები და რაღაცა ათასნაირი არასამთავრობო ორგანიზაციები რატო არ ლაპარაკობთ არა ეხა სად არის და თქვენს კარგად სად არიან და ვისგან ეგ იგივე ნაციონალები არიან ჩათვალე რა თქმა უნდა რა თქმა უნდა მე ხა ერთი კითხვა მაქვს თქვენთან აი ჩვენ საუბრობთ აი ამ რთულ პერიოდზე რთულ მომენტზე რომელიც არის აი ამ მედიის მიმართ მაგრამ ჩვენ მარტო ხა რუსთავი ერთი ვარ შემოეფრულო ფაქტი ერთია რომ დღეს რუსთავი ორის დაკრულზე ცეკვავს ყველა თით აი რაღაცა ერთი ორი გამონაკლისის გარდა ჩვენ გვაქვს ფსევდო ლიბერალური ინტერნაციონალის დროშის ქვეშ ყოფი მედია სადაც აი თუ არახარ ნაცი ფსევდო ლიბერალი თუ არაგაქ ეს აი არაქართული მენტალობის იდეოლოგია არაგაქ დახურულია ჩვენთვის სივრცე ობიექტივის გარდა რატომ არის ესე ყველა აი რაღაცა აი მოექცა მარწუხების ქვეშ თქვენ როგორ ფიქრობთ ობიექტივის გარდა ну объективы тут ორი გამონაკლისი ობიექტივზე ლაპარაკი 17-ი ეს ობიექტივი სხვა განზომილება არის სხვათა შორის რაღაცა გამოჯანსაღებას რაღაც პროცესს მე ვხედავ სად ტელემედიაში სადა რა ვიცი მე იმედი მაქვს ელექტრონულ მედიას გელაპარაკებით მე ხა გაზეთებს და საგანგებია არა გაზეთები არა ხო გასაგებია და სხვათა შორის რა გაზეთებში უამრავი კრიტიკა ამ ხელისუფლების წინააღმდეგ არა ხელისუფლების კრიტიკა ჩვენ ხელისუფლების კრიტიკაზე არ უნდა იყოს აქედანაც ისმის ხელისუფლების ხო ჩვენ საუბრობთ იმაზე რომ აი რაღაცა ფსევდო ლიბერალური აი ინტერნაციონალის ქვეშ არის მედია მოქცეული გასხოვებული პოზიცია ამათ ხო აი როგორც არის მარი ლეპენმა სხვათაშორის განცხადება გააკეთა რომ სექტასავით არისო ეს ევროკავშირის მიმდევრები იმიტომ რომ თუ შენ არ ახარ იმათი იდეოლოგიის ქვეშ შენ ხარ მტერი და გიყურებენ როგორც მტერ და ჩვენთანაც ესე არის თუ რაღაცა რუსეთთან დაკავშირებით ვთქვი რომ რაღაცა დიალოგი უნდა იყოს ესე იგი შენ ხარ უკვე რუსეთის აგენტი რა თქმა უნდა შენ ხარ ის კრემლის რბილი ძალა ჰიბრიდული იმის ომის ხელსაწყო შენ ხარ რუსული ნარატივი და საერთოდ ხო აი ამაზე საუბრობ რომ ყველა ესეთი და გამოდის ის კუნწურაშვილი და ლაპარაკობს რაღაცა კუნწურაშვილი საერთ დასაჯარია გასკნა გაუკეთებია სასაცილოა რა რაც ფული აიღეს მიეცა ჩემთვის და მე გავას დაუკეთებდი მაგას ვაჩუქებდი იმან ერთი მაყურებელი კიდე შემოგუშოთ ისმეთ ალო ისმეთ ხალბატონო დასვით კითხოთ ხალბატონე ბატონო ნიკოლოზ გამარჯობათ ერთი შეკითხვა მაქვს თქვენთან და თქვენს სტუმართან თუ ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა იცოდა რომ გიორგი მარგველაშვილი იყო ნაციონალი რა ხათო დაეხოცებოდა ხალხს რომ პრეზიდენტად ავირჩიოთ გიორგი მარგველაშვილიო გასაგებია დიდი მადლობა მაგრამ მე ერთ რამეს გეტყვით რა თქმა უნდა ეს ჩვენ ვეუნებოდით მაშინ რომ არ უნარჩეულიყო მაგრამ წინასწარ გაშორეთ ცოტა რთულია
ეხლა ზუიად გამსახურდია მათ არიწოდა კიტოვანი და სიგუა რომ უღალატებდნენ და ქვემეხებს ესროდნენ თორე ხო არ დანიშნავდა თავდაცვის მინისტრად კიტოვანს იგივე მაგალითად ჟავანაძე ვასილ ჟავანაძემ რა იცოდა რომ ეხლა ბოდიში და თავისი უბის ქვეშ გველის წილაძე და შევარდნაძის სახით ხო და ბოდიში და დანიშნა და შევარდნაძე მე რა ძირი გამოუთხარა ჟავანაძეს გვახსოვს საკადრო პოლიტიკა ცოტა რთული არის ადამიანი ყოველ მეორე მესამე სიტყვაში მადლობებს უხდიდა იგივე ფიზინა ივანიშვილს და იგივე სხვა მენტალობის ადამიანად გვევლინებოდა რაღაცა ქართული მენტალობის ადამიანად ეხლა რთული არის საკადრო პოლიტიკა არის რთული ჩემო კარგებო რა თქმა უნდა ჩვენ ვიცოდით და მოუწოდებდით რომ არც უშანანუაშვილი არც მარგველაშვილი არც ხები არ უნდა ყოფილიყვნენ მაგრამ ნუ ეხლა ადამიანი ენდოდა ეხლა ხდება ესეთი რაღაცები მაგრამ ნუ ესეთი რაღაცები არის და სამწუხაროდ საკადრო პოლიტიკაში ბევრი რაღაც ნიუანსების გათვალისწინება ხშირად ცოტა ძნელად პროგნოზირებადია ბატონო ანუ აი თქვენ ერთ-ერთი სააგენტო მზადდებით რომელიც რუსულად ინფორმაციას ეხლა მე ერთი კითხვა მინდა დავსვა რა და თქვენც მინდა და მაყურებელსაც ალბათ აიტრე ჩვენ როდესაც აფხაზეთი და ოსეთის დაბრუნება გვინდა როდესაც ამ ადამიანებს ზოგს ეხლა იმ მომავალთაობას შეიძლება არც იცოდეს ქართული ენა იმათვის ეხლა რუსული უფრო ახლოს არის მათი გულებამდე რომ მივიდეთ რა თქმა უნდა ხო უნდა გაიგონ ჩვენთან რა ხდება ქვეყანაში სააკაშვილი რომ სააკაშვილია იმან გააკეთა რუსული ენოვანი ტელევიზია პიკი გახსოვთ ალბათ აი რატო არ ხდება თქვენი აზრით და თქვენ შეხება გაქვთ რაღაცა მიღებები გაქვთ კანცელარიაში და რაღაცა შეხებლობა გაქვთ აი რატო არ ახორციელებს ხელისუფლება იმას რომ რუსულ ენოვანი ტელევიზია გაკეთდეს იმისთვის რომ ჩვენი ოსი და აფხაზი ძმების გულებამდე მივიდეთ ჩვენ და ანუ ამ ადამიანებმა გაიგონ ქვეყანაში რა ხდება და რეალურად ჩვენ ამ ხალხს ველაპარაკოთ. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ მომავალმა თაობამ მე არ ამგონია რომ უბრალოდ შეიძლება არ იცოდეს ქართული ენა. აი რატო არ ხდება ეს და რატო არ მივდივართ აი ამ კუთხით? თილობს ჩვენი ხელისუფლება და არ შეიძლება ესე რო იყოს რა. იმიტომ რომ დიალოგისაც ეშინია, ბრძანება სანამ არ მიიღებენ დიღმის იმიდან, არაკეთებენ და არ შეიძლება ამის არ გაკეთება დღეს, თუნდაც აეხლა როცა მიდის კაი მომენტია, რეორგანიზაცია მიდის იმაზე, საზოგადოებრივ მაუწყებელზე. ერთი მესამედი თუ არა, მეოთხედი ხო არის არა ქართული მოსახლეობა, აფხაზეთიკეთ არის, სამაჩაბლოვიკეთ არის. როგორ ტელევიზია თუ არა გადაცემების რამდენიმე გადაცემის გაკეთებას წინ რა უკეთ ხო რუსულენოვანი გადაცემების მე არც უფლება მაქვს ვილაპარაკო ხელისუფლების საკითხით და ვარ ერთ-ერთი ხო საინფორმე უბრალოდ კაი დასახელება თორე ჩემთან რატო იწოდია მთელი მედია რომელიც არის რა რომელიც ძირითადად ფუნქციონირებს აფხაზეთშიც და სამაჩაბლოში ანუ თქვენ გიკავშირდებიან რა თქმა უნდა უამრავი აი სპეციალურად არ ვშლი ფეისბუქი გადატენილია ყველა დიდი პატივისტემი აინტერესებს იქ კრიტიკულიც არის სვანაირი ტელევიზია არასამთავრობოებიც არსებობს სვათაშორის იქ არის არც იციან იმდენი არასამთავროა რომელიც უკმაყოფილოა იქაური ხელისუფლები დეპაქტო ხელისუფლები და შიმშილი აქვს აი მე მიწერენ და მეუბნები ნებისმიერ შეხვედრას გაიკეთებ ჩამოვიდეთ ჩამოძანდეთ რა მე რა უფლება მაქვს ეს ჩემ თავზე ერთხელ ავიღო და წავიდე მართლა ერთ მე რაბიშვილი დროს იყო შიმშილი აქვს საინფორმაციო რა თქმა უნდა და გახსენით რა ერთხელ მე მოვალ ერთხელ ვიღაცა მოვა საერთოდ დავიწყდათ უკვე რუსულ ერებს ლაპარაკი გამოდიან სანამ დიპლომატიური რომ სანამ უკან არ წაიღებს შენ აღიარებას გასაგებია როგორ უნდა წაიღოს ლაპარაკი არიცი და ლაპარაკის დაწყება არიცი ლაპარაკი იმისთვის არის რომ შენი მიზნები გაატარო და ლაპარაკი თუ არ გინდა ვინ დაგიბრუნებს ამ ყველაფერს იმდენად ვიცები არიან აი ეს ლამრობის განცხადება ორი სიტყვით გეტყვით რა ბატონო ნიკო კი ბატონო არა აი შეცვლილა პოზიცია ექსპერტები რომ არიან ეს პროქტოპოლიტოლოგები რა კი რას იმ თქვა რომ გამორიცხულია სანამ დიპლომატიური ურთიერთობები არ ადგება სანამ არ იქნება ეს მაგრამ ლამრობის პოზიცია ცოტა შეცვლილი იყო კი ბატონო ცოტა უცნაურია უვიზო რეჟიმზე ლაპარაკი როცა დიპლომატიური ურთიერთობებიც არ არსებობს მაგრამო ჩვენ ამაზე წავალთ ანუ საქართველოსთვის მაინც აკეთებენ რაღაცა შეღავაც თუ იქნება სამდამცავი სტრუქტურების შორის თანამშრომლობა რა თქვა მაგან ცუდი სუსვანაირად გადმოსცეს აი თავიდან ბოლომდე ეხლა მე დავიჯერო რუსტავი ორში ან იმაში საგარეო საქმეთა სამინისტროში ამ თავრობაში ან სადმე არ არის ერთი რუსული მწოდნე ადამიანი არა როგორ წაწყობთ ისე აკეთებენ და უხეშად პასუხობენ რატო ითანამშრომლო რა მოხდა აქედან ქურდი და მამაძაღლი იგი რო გადავა ის დაგიჭერს და უკან გად დეპორტაციას გაგიკეთებს იმ რაღაცა იმას ექსტრადიციას ან პირიქით რა არის ამაში ცული ჯერ ერთიც ეხა მე იმის მომხრეც ვარ რომ და არ ვარ წინაამდეგი რომ
დიპლომატიურ ურთიერთობას აღგეს. ეხლა უკრაინასა და რუსეთს შორის არის როგორ გაძაბული სიტუაცია. დემდე არის. კირიმი იყო ეხლა ფაქტია. რუსეთი იაპონია რა. ო არა, კირიმი ხო იყო უკრაინელების და წაიღეს ეხლა საერთოდ წაღებული აქვს და ლუგანსკი და დონეცკი როგორი სიტუაცია და იქ არ არის ესე იგი კიევში არ დახურულა რუსეთის. გაბუტვა როგორ შეიძლება. ეგ კი ორტეზე გადის გადაცემები პერვე სტუდია, სადაც უკრაინელი პოლიტიკოსები ჩადიან მაგალითად მოსკოვში და ღებულობენ მონაწილეობას გადაცემებში. და იგივე RTR-ზე. ეხლა წარმოიდგინეთ როგორი დაძაბული სიტუაცია და ჩვენ ეხლა ვერ გავიგეთ თუ გვინდა მართლა დაბრუნება ამ ტერიტორიების და თუ გვინდა რაღაცა ლაპარაკი. ეხლა შეიძლება რომ არ ელაპარაკო იმას რა ქვია მოწინა სომხეთის დელეგაცია ხო თბილისშია ხო გუშინ იყო და რაღაც უმაღლეს დონეზე შეხვედრები და რაღაცა. გუშინ წინ ლავროვმა გამოაცხა და ანუ რუსეთის შიდა პასპორტით უკვე დადიან სომხეთში. ერთი სივრცეა უკვე ხო? შენ გვერდზე ყავს მეზობელი, აკუამრავი სომეხი ცხოვრობს, გვერდზე სომხეთია, იქ უკვე შიდა პასპორტები დადიან და შენ გაბუტული ზიხარ როგორც პროვინციალი შინაბერა ქალი და ლაპარაკის დაწყება არ გინდა რომ ჩვეულებრივი სავიზო რეჟიმი გაუქმდეს. 1000 ქართველი ცხოვრობს, მილიონი ქართველი. კარგი, ბატონო. დადიან, სწავლობენ, იქეთ ამოვლენ, კარგს ეთყვიან, ჩემო ნიკა რუსეთზე. აი, ამიტომაც არ უკდა. ეთყვიან, რომ პატი იქცეს, დაკვატიჟეს და ასე შემდეგ. პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე გამოვიდა ჩუგოშვილი და თქვა, რომ ეს არის პროვოკაციაო, როდესაც პუტინმა გააკეთა განცხადება. პროვოკაცია იყო ჩუგოშვილის პარლამენტში პირველ ვიცესპიკერად დანიშნა, რა. აი, იყო ძირითადი პროვოკაცია. რა, ყველა მე დავიღალე, მაგრამ აზრი არ აქვს, რა. აზრი არ აქვს, არ უნდათ კი ბატონო. განავინ მეუბნება ამერიკაზე უარი თქვი, ევროპაზე უარი თქვი, იყავი, ყველაფერი არ ვინარგეუბნება 100% პრორუსული იყავი აბსოლუტურად. აგე ამერიკაც წრიმალეთ აკეთებს თავის საკვეთ ბელორუსია და რაღაცა. ეგ არის პოლიტიკა, თუ არა გაკამის უნარი, გადადექის რა მიუშვი. აი, ერთ და მე არ ვიცი, აი, სოფლიო ისტორიაში არ ყოფილა შემთხვევა, როდესაც რაღაცა პრობლემა არის და დიალოგი არ ყოფილიყოს. ეხა ამ წვალილზე და კიპრზე რომდენმე უნდა იყოს ლაპარაკი. ამოწურა უკვე ამ კარასინი და აბაშიძის უფრო სხვა ფორმატია საჭირო, უფრო სხვა დიდი ფორმატებია საჭირო, რომ დიდი პრობლემები რაც არის, ის გადავჭრა და აი ესეთ სირაქლემას პოზიციაში ყოფნას მართლა როდემდე აპირებენ, ჩემთვის გაუგებარია, მაგრამ ხო არ შეიძლება ახლა ვიყოთ აი ესეთი დებილი ბავშვი, დებილი ბავშვები ვიცი, ევროინტეგრაცია, ვიზა ლიბერალიზაცია. მეტი ამათ მარაფერი არ იცი. ვიზა ლიბერალიზაცია, ევროინტეგრაცია, აი ამათ ლექსიკონში სხვა სიტყვას ვერ ნახოთ. და მე აი ფიქრობ ზოგჯერ რომ აი ერთი ადამიანი მაინც არ არის რომ აი რაღაცა ხათაშორის ბიძინა ივანიშვილმა თავის დროზე თქვა კიდევაც რომ იმ ევრაზი უკავშირზე თქვა რომ თუ კი რაღაცა იქნება ქვეყნის ჩემი ქვეყნისთვის იქნება რატომაც არა და გახსოვთ რა ხელე დაწერა გახსოვთ ლამის კოცონზე დაწერა კი კი და ეხლა როდემდე უნდა ვივდიოდე ჩვენ აი ამ კურსით აი მე არ ვიცი მართლაც კი ერთებით ამ პათოში და აი თქვენ როგორ ფიქრობთ აი გადასახედიდან ეხლა ტრამპი შეიცვალა ხო სოფლიო ტრენდი ტრამპის პოლიტიკა შეიცვალა რუსეთის მიმართ. ეხლა ჩვენ ხო ყველაფერში ამერიკელებს უთანხმებთ და თქვენ ხედავთ თუ არა რაღაც შანს რომ ვინაიდან იქ შეიცვალა პოლიტიკა ჩვენთანაც რაღაცა შეიცვალოს, იმიტომ რომ თუ ამერიკელები ელაპარაკებია რუსებს და რა ვიცი ხა იქამდეც კი მივიდნენ ყირიმი იმას თვითონ რა ქვია ვაღიაროთ რუსეთის შემადგენლობაშიო. ანუ აქ რაღაცა შეიძლება რომ გარდატეხა მოხდეს, იმიტომ რომ არის ესეთი მოლოდინი რომ პუტინი ეს ტრამპის შეხვედრის შემდგომ ახალი გადანაწილება მოხდება სოფლიოს და რაღაცა ცვლილებებიც იქნება და ეს ცვლილებები შეიძლება ჩვენ შეგვეხოს, ხო? აუცილებლად შეგვეხება, მე შეიცვალა ეხლა რომ ამერიკა კი არ წავიდა რუსეთისკენ, ამერიკა აკეთებს იმას რაც შედის ნამდვილად ამერიკელი ხალხის ინტერესებში. მოვიდა ბიზნესმენი, აგერ ყავს ჩვენს ყავს ბიზნესმენი და ისინი იციან თვლა და გათვლა და იმას აკეთებს, რომ აი ეს ხალხი რომელიც მართლა მუშაობს და ყველაფერს აკეთებს ქვეყნისთვის, რომ სასარგებლოდ იყოს ეს ფერადი რევოლუციები და ომები ყველგან არ გახსნა და ბიუჯეტიდან ტრილიონობით და მილიარდობით ფული იქ არ გავიდეს. რაში ჭირდება დაფინანსება ეს ყველაფერი? იმიტომაც სოროსი და ყველაფერი დარჩა იქ მაკეინები და ჩვენ მაინც იკეთებ მიგეკეთებით, იმიტომ რომ ძველი ნამუშევარია, ძველი ანგარიშებია, ძველი გრანტებია, იქ ასოციაციები, ჭუოშვილები, დანარჩენები. იქედან მოდიოდა დაფინანსება ეხლა ტრამპმა, ერთი რაღაცის აშენება უნდა და ტრამპს და იმაზეც უარი თქვა, რაც არ არის რენტაბელური. ის არ აშენებს. თანამშრომელი რომელიც არამობს, ამბობს ვიუბოლენი, всё, წადი და თავი დამანებე და შეიცვლება ეს აუცილებლად. თლათ ესე არ იქნება, რომ და ჩაეხუტებიან და ერთი ქვეყანა რას ისურვებია, გეგუშინ გამოაცხა და ვირთული პოტენციალი უნდა გავზარდო ჩემი და ასე შემდეგ. მაგრამ არავინ არ თხოვს, რომ საქართველოს დღესვე შევიდეს ეს ევრაზიულ კავშირში, ამერიკას გაებუდოს, რას ისურვებია. მაგრამ ვიზების იმას მოხსნას რა უნდა, წინ რა უდგას, იმას რა ქვია, იმას რუსეთთან,
ან დიალოგის დაწყებას როგორ გინდა იმდენი წელი გაყოფილი იყო ეს ხო გერმანია და გაერთიანდა სულა ხო და როგ ვასილი ტიდუში რუსები ეტყვიან პირველი ნაბიჯი თუ არ გადადგე აბა მეორე და მესამე როგორ იქნება როგორ გადახვალ იმ დინარეზე ვერ გადახვალ ხო არა ხუთჯერ უთხრა პუტინმა შეხვდეთ ხო ყავაზე და ჩაიზე რო არეპატიჟება ხო ფაქტი არა 1000ჯერ მიტყვია მეც არ ეტყვის თავმოყარეობასაც აქვს ხო არა ადრე უძოებში რომ მიდიოდა ჩვენი მეფეები გარანტი არ ქონდათ სოცხლები რომ ჩამოვიდოდნენ ეხლა დავიჯერო ეხლა იმისი ეშინიათ ამათ რომ შეიძლება იქ რაღაცა მოგვივიდესო თუ რა ხდება ვერ ხდები აი რა რატო აქვს ესეთი განცდა რომ აი იმ დღეს მარგველაშვილმა თქვა განცხადება როდესაც პუტინის შემოთავაზება იყო მორიგი ჩვენ ევროპელ პარტნიორებს შევეკითხებით ამ შეხვედრასთან დაკავშირებით ესე იგი ბალემ ტუალეტში შესვლაზე შეეკითხონ აღიარე რომ შენ ქვეყანა შევიდე თუ არა ტუალეტში ხარ როგორ შეიძლება შეხვედრაზე ითხოვო ნებართვა და შენ ხარ და ზოგი გამოვა და იყვის ჩვენ თავისუფალი ქვეყანა ვართო. იმიტომ რომ სახელმწიფოთ მოაზროვნე ხალხი არ არის მთავრობაში და ხელისუფლებაში ჩემო ბატონო ნიკოლოს. ეს თხოვრობს დღევანდელი დღით. მაგან დღევანდელი ლუკმარო დაკარგოს. ხვალის არის არარაობა. ამაშუკელის არის ხოს ბონდოსთან როიჩ და გროივანიშვილი ბარგველაშვილი წავა და არანაირი არ იქნება მე ამაშუკელი ვიყავი და დარჩებიო ის ხალხი წავა და ხონდა არა იქ შვილია შვილიშვილია სიძეა რაღაცა ისინი ერთი დღე ცხოვრობენ ეს სახელმწიფოდ მოაზროვნე ხალხის ხანა წავიდა ალბათ უკვე და ახლების მიშვება ახლოს არ უნდათ ახლოს არ უნდათ მიშვება კი შეიცვალა მადლობა ღმერთს არ ყლავენ არ გვემოქრებიან რედაქციებში არ მივარდებიან სადიყვე საკიპორულ შევარდები რო იყო და მუქარები და ავარიების მოწ არა არსად ხო იმიტომ რომ გასაგებია კიდე დიდი მადლობა რომ გაჩერნეს ბაშოს ამერიკის ელჩმა დიდი როლი ითამაშა ამის წინადელი ბასმა ეს ყველაფერი რო დამთავრდა მაგრამ თქვენს რო ცოცხალი ხო ხარ რა იყავიო შენთვის მაგრამ აკე პაპაპაპა ეს არის ჩვენი ეპარქია იქ არის ჩუგოშვილი, იქ არის ახალი სახეები და რაღაცები. სამართლინო არ არის ეს პარლამენტის სია. ა ვინ შეიყვანეს? და ხალხი, რომელიც მართლა ქართული ოცნებისთვის ომობდა მთელი ესლები და სიკეთეს აკეთებდა, გარეთ დარჩნენ. აბსოლუტურად რა. ეს არის სიცოცხლე. იგი ეხლა იმის ბრალია, ბატონო ვარნო, რომ ჩვენი არჩევნები რო ტარდებოდეს ამერიკის არჩევნების მერე, ესეც სია არ იქნებოდა. ეხლა თქვენ როგორ ერთ ჩუგოშვილი მეხვდებოდა და ვერც ხო, მაგრამ ისე ამერიკა, ხო? ამათ ეგონათ, რომ ისევლე ჰილარი კლინტონის კურსი გაგრძელდებოდა, მაგრამ ნუ ნახეთ რომ დამთავრდა. სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა, ძვირფასო ტელერადიო მაყურებლებო, ეთერში იყო გადაცემა სამოქალაქო საზოგადოება, რომელსაც უძღვებოდი მე ნიკოლოზ ჟავანაძე და დღეს ჩვენ სტუმრად ყავდა საკიფორმის მთავარი რედაქტორი ბატონი არნო ჰიდირბეგიშვილი. დიდი მადლობა ბატონო ვარნო, ჩვენ სხვადასხვა დაგიწყობთ ეთერს და იმედ ვიტოვებ ძვირფასო მაყურებლებო, რომ რაღაცა შეიცვლება ქვეყანაში, იმიტომ რომ ესე არ შეიძლება გაგრძელდეს რა, იმიტომ რომ ყველა შელაპარაკება ის დაპირისპირებული მხარეები სოფლიოში, რომლებსაც რაღაცა დიალოგი არ ქონდა, დღეს უკვე მოკავშირეებად გვევლინებიან. ის პოზიციები ადრე რო ქონდათ, ის შეცვლილია. ტერიტორიები, რომელიც დაკარგული გვაქვს და რომელიც დაბრუნებას გვინდა, თუ კი ჩვენ აი ამის გაკეთება გვსურს, რა თქმა უნდა, დიალოგის ალტერნატივა არ აქვს. ეხა იარაღით რომ დაბრუნებელი არაფრის არ ვართ, ეს ფაქტია, მაგრამ ესეთი პოლიტიკა ჯერ დაგვიბრუნონ, მერე დაველაპარაკოთ, ეს არის იდიოტიზმის უმაღლესი მწვერვალი. ამიტომ ხელისუფლებამ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა გაითვალისწინოს და იმედი მაქვს, რომ რაღაცა შეიცვლება, ვიღაცებს გაუნათდებათ გონება და აი ამ ყველაფერს ხელ შეუწყობს რა თქმა უნდა სოფლიოში ბოლო მიმდინარე პროცესები, რომელიც ვითარდება. კარგად ბრძანდებოდეთ, შევხვდებით მომავალ პარასკევს ერთმანეთს და იმედია უფრო სასიამოვნო და პოზიტიურ თემებზე მოგვიწევს საუბარი, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში მხოლოდ ნეგატივი და ცუდ თემებზე გვიხდება დროის დათმობა. კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ პარასკევამდე.